გამოდით მეორე რგემლა და დღეს ეხა გავაგრძელებთ ჩვენს მიერ გაკეთებულ პირველ ნაწილში ჩვენს მიერ პირველ ნაწილში გაკეთებულ ავტორიზაციის ფორმას რომელიცაც უკვე უშუალოდ გამოვიყენებთ ამ ფორმას და გავაკეთებთ სრულ ყოფილ ესე ვთქვათ ავტორიზაციის გვერდს დავაკოპირებ ამ artboard-ს ეს დროებით არ დამჭირდება და გადმოვაჩიჩებ ამას გვერდით. Და მის ფონიც არ დამჭირდება. Ეხა უნდა ჩავთო გრიდი და მოგიხსენებათ გამოვიყენეთ სამ გრიდზე ესე ვთქვათ აი ესე. Ავიღეთ ჩვენი თეთრიფონის ესე ვთქვათ ზომა. Da, eha analogiurat gavaketebt sam gridze. Eha momnishnav aise, avigeb shapes davkhata ubralot. Mivtsem jerjerob droebit muk pers. Shemdgom davakopirebt, nu modi davakopirebt iseve tetfonians, rata gavastavro es qoloperi gridchi. Aise. Radgan მარჯვნიდან მეტი სივრცე მაქვს. Ამასაც მოვაკლებ ანალოგიურად ერთ ესე ვთქვათ კოლუმს და გავაკეთებ აი ესე. Თეთრი ფერი ამჭირდება. Თეთრი ბექგრაუნდი წავშლი და თვითონ სრული artboard-ის ბექგრაუნდს გარდავქმნი თეთრ ფერში. Და მივიღებ აი ესეთ რამეს. Ეხა დამჭირდება მისი ესე ვთქვათ გასათიში აიკონი. Შეთხოვაში X-ი რომელსაც ავიღებ და აი ესე ჩავსვამ ჩვენს აიკონს გავუკეთებ ესე ვთქვათ 50 50-ზე გავაკეთებ shapes მივცემ რომელიმე ფერს მოდი მივცეთ შავი ფერი შავი არ წითელი ფერი მივცეთ შემთხვევაში რაღაც ესეთი წითელი ავიღოთ და ჩვენ X ღილაკს მივცეთ თეთრი ფერი, ცოტა დიდი არის, გამოვიყენოთ 14 14-ზე ზომა. ეს შიგნით გავცენტროთ alignment-ის დახმარებით, alignment tools-ის დახმარებით და მოვათავსოთ სულ ზედა მარჯვენა კუთხეში, ცოტა პატარა. ავადი. გავხდი 80 თამამად, არ არის პრობლემა, სივრცე გვაქვს. ამstavaria არ არის გადატვირთული და ისე გავაკეთებ ამას. Დაგჭირდება ჰედერი. Მოდი ამ ცივედი რაღაცა სადღაც აი აი სადღაც აი ამ სიმაღლეზე გამოვიყენებ ამას. Რაიმე ლოგო დავარქვათ მაგალითად ამის სახელი მოვიფიქროთ უცბად. Დავარქვათ მოდი რაღაცა. Dashboard-ი დავარქვათ უბრალოდ. მივცეთ თეთრი ფერი. Ან შეგვიძლია რომ dashboard.com, ну, რაღაც საიტის ასე ვთქვათ ეფექტი რო კონდეს. Ამ შემთხვევაში მის დაშორებას აი აქ დავუსვამ. ეს იქნება რაღაც ლოგოს მაგვარი, რომელიც 18 პიქსელში გავაკეთებ. Და გავცენტრავ ნუ ამასთან ღილაკის მიმართებაში. გარდავქმნი ვექტორად, რო წარმოვიდგინოთ რომ ლოგო არის და უფრო ზუსტად გამიცენტროს. აი ესე. Და ეხა დამჭირდება მაგალითად, ну, აიმე რომ ვავიჩიოთ რა რაღაცა მენიუები გავაკეთოთ, მაგალითად, home page. ანუ რა home-ი ავიღოთ. Იცეთ 14 ზომა. Და ну, შედარებით opacity-ით დავუკდოთ. Ეს ყველაფერი გადავამრავლოთ. Ну, შეგვიძლია ესეთი
ესეთი რამე გავაკეთოთ, რომ დავაჭიროთ command ან control r, control r, რათა მივიღოთ აი ესეთი რამ. Და შემდგომ შევძლოთ უკვე ესე განამრავლება, დაშორება გავუკეთოთ 40. Და ნუ დაგჭირდება სადღაც 4 ცალი იყოს, აი ესე. Შემდგომ ეს შეგვიძლია დავაედიტოთ, დავარედაქტიროთ. Და გამოვიხსნით თქვათ about us. Თუმცა მეტია იყო. Mai apatiet. Echa, an grupi au cătot Command Shift G, an Control Shift G. Eba utas. Da, și am cum gava storeb, tu cu iamas blog. Da, ikos contact us. Urmoci. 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 Da, nu ești kneba, ești tot ჩვენი ჰედერის მენიუ, რომელსაც მოდი აი ახლოში მიუტან აი ამას ლოგოსთან გვერდით 50 პიქსელში დავსვამ. Ეხა დაგჭირდება რაიმე ესეთი ფონი შექმნა. შემთხვევაში მოდი უბრალოდ სურათი გამოვიყენოთ. Შევიდეთ Unsplash-ზე და ნუ რამე მინიმალისტური სურათი, სუფთა სურათი მოვძებნოთ. Და ნუ გამოვიყენოთ შემდგომ უკვე ჩვენი ფონისთვის. ამ შემთხვევაში იყოს აი ესეთი. Და მოვნიშნოთ IMD shapes და მივცეთ paste appearance და ჩავსვამთ აი აქ ჩვენ სურათს. ესე. Ეხა არ ჩანს ხო ჩვენი ტექსტი, ამიტომ უნიშნავთ ამ ყველაფერს და მივცეთ მუქ ფერს. შევუცვლით ფონტის shift-ის ფერს. Ეხა რაიმე ტექსტი შეგვიძლია დავუსვათ, მაგალითად აი ესეთი რამ დავაკოპიროთ InVision-ის მაგალითზე. Მივცეთ მაქსიმალური ჩვენი ესე ვთქვათ შავი ფერი. ეს ყველაფერი დავწეროთ 3 grid-ზე. აი ესე. Გჭირდება მცირე ესე ვთქვათ ტეგის მაგვარი რაღაცა შეიძლება სამი ხარისხოვანი საბსათაურის დავარქვათ. Ავიღოთ აი ესეთი რამ. Რომელიც იქნება ყველაზე ესეთი პატარა ზომის. Ავირჩიოთ ასევე დავაკოპიროთ შედარებით რაღაცა description-ის მაგვარი ტექსტისთვის, რომელსაც მივცემთ 15 ზომა. Shift-ის ზომას. Რომელსაც დავაშორებთ 20 პიქსელით. შევერვით ახოლმე რაღაცა ისე არის ხოლმე. Მოდი აი ესე ვიზამ. ორ გრიდზე გადავანაწილებ ამ ყველაფერს. აი ესე. Და ეხა მჭირდება ღილაკის ილაკის სტილი. Ცოტა შორებს შედარებით მეტი ზომით და ნუ აქ ჩავსვამ შედულ ედემო. Ცოტა დავაპატარაოთ. განახჭირდება ამ ხელა ილაკი. იყოს 200. მივცეთ ესეთი რამ რო opacity გავუკეთოთ 15 და თვითონ ტექსტს მივცეთ ლურჯი ფერი. დავგრუპოთ აი ეს და გავცენტროთ ეს ყველაფერი. ესეც დავგრუპოთ პრინციპში. Და ნუ მოდი ისე გავცენტროთ ეს ყველაფერი. მოდი ხა გავუკეთოთ ამასაც გადამთვლელი, დავუშვათ რამოდენიმე ესე ვთქვათ ინფორმაციის მიწოდებას აპირებს ვებგვერდი. Და ნუ გავუკეთოთ ესე ვთქვათ კარუსელი, იგივე სლაიდერი. Ეს იქნება აქტიური. დავაშორებ ამას. რაღაცა ხდება. ეს შემთხვევით ეს დამიკოპირებია.
დავაშორებთ 15 პიქსელით დავაშორებ, ვიცი მუქფერს და ოპასიტის დავუწევ, 20%-ს გამოვიყენებ და ნუ მესამე კაროსელისთვისაც აი ესე. Და ნუ ამას სადღაც აი ქვემოთკენ. Ოდი იყოს 60 პიქსელი, აი ესე ჩავსვამ. Რაღაც დროის მერე, რაღაცა ეს კაროსელი შეიცვლება და გადავა სხვა ტექსტზე. Შეიძლებოდა პრინციპში უფრო დიდი ტექსტის გამოყენებაც, მაგრამ რო არ გადაფაროს ესე ვთქვათ ჩვენი ავტორიზაციის ფორმა, ამიტომ დავტოვებ აი ესეთ ფორმას. Შეგიძლია სურათ მაგალითად რაიმე ილუსტრაცია გამოიყენოთ, შეგიძლიათ რაიმე თვითონ პროექტის ესე ვთქვათ კომპონენტების ნაწილიც კი გამოიყენოთ რაღაცა თუ ვთქვათ დეშბორდის ესე ვთქვათ ავტორიზაციის გვერდსაკეთებთ, ნუ რეალურად გაქვთ კიდეც, გექნებათ კიდეც შიდა ესე ვთქვათ ინტერფეისის დიზაინის და ამ შემთხვევაში შეგეძლებათ რაღაცა გარდაქმნათ რაღაც ილუსტრირებული ესე ვთქვათ ერთ-ერთ კონტენტის ნაწილად და შემდგომ უკვე ჩასვათ რაღაც ფონში და რაღაცა თვითონ კიტის მაგვარი რაღაც პრეზენტაცია ასავით აწყოთ და ის სკრინი გამოიყენოთ სწორედ აი ესე შემთხვევებში. ეხლა როგორ გამოიყურებ? Ну, დაახლოებით აი ესეთ ესე გამოიყურება ჩვენი ავტორიზაციის ფორმა. Ну, რაღაც ვარიანტები არის, მაგალითად მოვსინჯავ კიდე ერთ ვარიანტს. დავაკოპირებ აი ამას და ვიზამ, მოდი ვქნათ ესეთი რამე, მოვსინჯოთ რაღაც რაღაცეები. აი ეს გადავიტანოთ უკან. რაცა ისე გავაკეთოთ. Და ნუ აი აქ რაღაცა სურათი ჩავსვათ მაგალითად რაღაც იპოვოთ შედარებით. რაღაცა ფონი. ვიცი ესეთი რამდენად წავა. Ага. В принципе, შეგვიძლია მუქფერშიც წავიდეს ეს ყველაფერი. აი ესეთნაირად. სოფრო დარქმოდის რაღაც ვარიანტში. უხდება ხოლმე ძირითადად რაღაცა ტექსტურები. შეგვიძლია რომ რაღაცა ისეთი აბსტრაქტული ან აი მენების მერი რამ შეგვიძლია ხოლმე რომ გამოვიყენოთ მსგავსი რაღაცეებისთვის. რაღაცა ისეთი რამე შეგვიძლია. Ну, მოკლედ, ბევრი ვარიანტებია და ბევრი ვერსიებია. ყოველთვის ასეთი რაღაცეებისთვის დამოკიდებულია თქვენს ესე ვთქვათ, ну, დამოკიდებულია მოთხოვნაზე პირველ რიგში, კრეატიულობაზე, ну, ამდენად ისეთი ამდენად მეტი დაგანსხვავებული აზრები გაქვთ და ამ შემდეგ შეიძლებათ ნებისმიერი რაღაცა, შეიძლება სურათი არ იყოს, იყოს ილუსტრაციაში, იყოს უბრალოდ რაღაცა აბსტრაქტული შეიპები და ну, ეგ უკვე თქვენზე და თქვენს გემოვნებაზეა დამოკიდებული და ну, მოკლედ შეგეძლებათ როცა მსგავსის გაკეთება, ну მე მაინც აი ესეთი ავტორიზაციის მომხრე ვარ, უფრო ისეთი მარტივია. Და შეგიძლიათ პრინციპში აი ესეთი ამ გამოიყენოთ, თუ რაღაცა მაგალითად რაღაც კონკრეტულ soft-ის ავტორიზაციას აკეთებ, სადაც შიგნით უკვე რაღაცა dashboard-ია და რაღაცა უფრო ისეთია ტექნიკური და უფრო ფუნქციონალური ნაწილი გვხდება ხოლმე, შეგიძლიათ რაღაცა ისეთი უბრალოდ მარტივი, არაფერი განსაკუთრებული არანაირად არ გადაწვრთოთ ხოლმე და გამოიყენოთ ესეთი რამ. მოკლედ ეს არის, ესე მარტივად შეიძლება გაკეთდეს ეს ავტორიზაციის ფორმა. კიდევ არსებობს რაღაც მარტო ესეთი ფორმები არ არის, ალბათ შეგხვდებოდათ რა ძალიან ბევრი ფორმებია, თქვენ შეგხვდებოდათ რამოდენიმე ადგილი, საკმაოდ ისეთი გამოყენებადი რაც არის. ესე შეგიძლიათ რომ სხვანაირი ფორმა აწყოთ, სხვანაირი ღილაკები გააკეთოთ. მოკლედ ამაშიც არ ხართ ესე ვთქვათ შეზღუდულები. თავარია იყოს ყველაფერი ზუსტი, სწორად დალაგებული, რაღაცა უფრო ну, რა თქმა უნდა, დახვეწილი უნდა იყოს და ну არანაირი ისეთი სირთულები არ იქნება ამასთან დაკავშირებით. მოკლედ სულ ეს იყო. და ну, შევხვდებით შემდეგ ნაწილში. კარგად, ბრძანდებოდეთ.